Натия Камарчоба, მადლობა ინტერვიუზე თანხმობისთვის. Გასული წლის სექტემბრიდან რუსული არხები და მომდინარე დეზინფორმაციას თქვენ ანალიზებთ ბლოგის ფორმატში, რას ლაპარაკობს და უჩვენებს მოსკოვი. Საინტერესოა ძირითადი მიგნებები, როგორი მესიჯები იკვეთებოდა უკრაინაში რუსეთის შეჭრამდე და როგორია ნარატივი შეიარაღებული კონფლიქტის პარალელურად. Მადლობა, რომ მაძლევთ საშუალებას ამ თემაზე ვისაუბრო. Ბლოგი იყო ერთ-ერთი ნაწილი, რომელიც გაგვიჩნდა ამ ბლოგის გაკეთების იდეა, მას შემდეგ რაც ჩვენ დავიწყეთ მეცნიერული დაკვირვება რუსულ კრემლისტურ არხებზე, კრემლის მხრიდან მხარდაჭერილ მაუწყებლებზე. Ჩვენ ავიღეთ სამი ძირითადი არხი, რომელიც ყველაზე პოპულარული იყო ჩვენს ქვეყანაში იმ არხებს შორის, რომლებიც კრემლის მხრიდან მაუწყებლობენ რუსულ ენოვანები. ეს იყო პერუ კანალი, რასია 24 თავისი ჰოლდინგური განაყოფებით და აგრეთვე ეს იყო ინტერ, იმიტომ რომ ყველაზე მაღალი რეიტინგი სხვადასხვა მონაცემით ამ არხებს შორის ჰქონდათ ამ სამწუხარო მაუწყებლებს ჩვენს ქვეყანაში. Დავინახეთ ძალიან ნათელი საფრთხეები, რომელიც ჩვენს ქვეყანასაც ემუქრებოდა ძალიან აშკარად. Ეხლა თუ ჩვენ გვაქვს სამხედრო ფაზის პარალელური პროპაგანდა, მაშინ სახეზე იყო სამხედრო ფაზის მოსამზადებელი პროპაგანდა. ეს იყო ნათელი დასკვნა, რომელიც შეიძლებოდა ნებისმიერი ტიპის დამკვირვებელს გაეკეთებინა კრემლისტურ არხებს. აი მაგალითად საქართველოს გაშუქებაზე თუ ვისაუბრებთ, ერთი თვის განმავლობაში სამივე ეს არხი ძირითად დროში საქართველოს უთმობდა დიდ დროს, დაახლოებით ეს იყო 400 წუთი და არც ერთი ამ წუთიდან არ ეხებოდა საქართველოს პოზიტიურ გაშუქებას, არამედ თავიდან ბოლომდე 400-ივე წუთი გამოყენებული იყო იმის ჩვენებისთვის და მტკიცებისთვის, რომ საქართველოსგან რუსეთს ემუქრება სამხედრო და ბიოლოგიური საფრთხე. იგივე ხდებოდა უკრაინასთან მიმართებით. პრინციპში ეს ორი ქვეყანა არ გაიყოფოდა ერთმანეთისგან და ამტიფებდნენ გარკვეულ ულტიმატუმს, რომელიც შემდეგ ოფიციალურადაც გაცხადდა, როცა დასავლეთს პუტინმა წაუყენა ულტიმატუმი, რომ თუ არ მოხდება თქვა დათმობა უკრაინის და საქართველოს, მოხდება მათზე თავდასხმა. ხო და საბოლოო ჯამში ეს დაასრულა კიდეც. აი ყველაფერი ეს საბოლოო ჯამში ერთად დაკვირვება იმ ფაქტებზე, რომელსაც ჩვენ გვიზიარებენ ჩვენი კოლეგები უკრაინიდან და აგრეთვე იმ შინაარსზე, რომელსაც ჩვენ თავად ვაკვირდებოდით უკვე 21 წლის სექტემბრიდან, გვიჩვენებს, რომ ეს იყო წინასწარ დაგეგმილი ნაბიჯი, რომლის გადაწყვეტილება, რომ შეცვლად შეუძლებელი იყო, მიუხედავად იმ რამაზე აკეთებს ხო ბევრი პროგრამისტული ჯგუფი საქართველოში აქცენტს, რომ შეიძლებოდა რაღაცა ჯგუფით რომ მოქცეულიყო უკრაინა, შეიძლებოდა რაიმეს არიდება, არა, ეს იყო, ეს არის სწორედ იმპერიალისტური გეგმის ნაწილი, რომელსაც არაფერი არ შეცვლიდა. ერთადერთი რაც ამას შეცვლის, ეს არის უკრაინის ის წინააღმდეგობა, რომელსაც ის უწევს ძალიან წარმატებით მათ შორის საინფორმაციო ველზე და ეს გვახარებს და ეს გვაიმედებს. Საინტერესოა უკვე შეჭრის შემდეგ რა სახის დეზინფორმაცია წამოვიდა რუსეთის საინფორმაციო არხებიდან, რა იყო თქვენთვის ყველაზე მეტად თვალსაჩინო და საგულისხმო დამახასიათებელი რუსული დეზინფორმაციისთვის? Პირველ რიგში ომის დაწყებით დღიდანვე და ცოტა უფრო ადრე გაჩნდა ესეთი მიზანმიმართული ნარატივი, შინაარსი, ტერმინოლოგია, რომლითაც უნდა მომხდარიყო მთელი ომის ოპერირება. ეს იყო ეგრეთ წოდებული ორი ძირითადი ტერმინი, ეს არის დემილიტარიზაცია და დენაციფიკაცია. ეხლა ბოლო პერიოდში პრინციპში ორი კვირის თავზე, როგორც კი ომი დაიწყო, სადღაც მარტის დასაწყისში უკვე ნელ-ნელა გააქრეს დენაციფიკაცია. იმიტომ რომ დენაციფიკაციაში ისინი ძირითად აქცენტს აკეთებდნენ ზელენსკის გაქცევაზე, ან მოკვდინებაზე და ზოგადად უკრაინის მთავრობის შეცვლაზე. ნელ-ნელა ხრება ეს დენაციფიკაციის ნაწილი, იმიტომ რომ ერთის მხრივ მათ დახვდათ შეკრული უკრაინული საზოგადოება, რომელსაც ვერაცხადებენ თავიდან ბოლომდე ნაცისტურად და მეორე, რომელს უჭერს თავის ლიდერს მხარს და მეორეს მხრივ მათ დახვდათ ნამდვილად ლიდერი, რომელიც არ გაიქცა ქვეყნიდან, რომელმაც არ შეაფარა თავის სხვა ქვეყანას და რომელსაც საბედნიეროდ მიუხედავად მათი არაერთგზის მცდელობებისა ვერ კლავენ, ვერ ცვლიან. რაც შეეხება დემილიტარიზაციას, მიუხედავად იმისა, რომ ახლა ასევე უკრაინული მედიებიდან მიღებული გადამოწმებული ინფორმაციით სამხედრო, თქვათ, ძალები უკრაინის, რა ვიცი, შეიძლება უფრო ძლიერდებოდეს კიდეც, ვიდრე სუსტდებოდეს ამ ომის ფონზეც კი. მიუხედავად ამისა, რუსული მედია ცდილობს დაუმტკიცოს თავის აუდიტორიას შიგნით, რომ რასაც ისინი წარმატებით ახერხებენ შესაძლოა, ეს არის სწორედ
демилитаризация, თითქოს ხდება კლება სამხედრო საფრთხის, მაგრამ იმიტომ რომ თუკი სამხედრო საფრთხე ფიზიკურად აღარ აქვს, ანუ ყველა ესე აქამდე ამას უმტკიცებდნენ პირველი დღეებში, რომ ყველა თქვა კრიტიკული ინფრასტრუქტურა სამხედრო ჩვენ გავანადგურეთ წარმატებით და ოპერაცია წარმატებით მიმდინარეობს, ეს არის ერთ-ერთი დეზინფორმაციის ნაწილი, უსულ პროპაგანდის ახლა სჭირდებათ ახალი მოტივები, თუ რატო გრძელდება ეს შეჭრა და ინტერვენცია, თუ დენაციფიკაცია აღარ აქვს და დემილიტარიზაციას უკვე მიაღწია, ხო? ხო, საუბრობ სწორედ შიდა მოხმარების დეზინფორმაციის ნაწილში რა ხდება. და აი აქ ახლა დასჭირდათ ახალი მოტივის წინ წამოწევა, რაც მანამდეც ჰქონდათ მომზადებული, ეს არის ბიოლოგიური საფრთხე. Да, აქ ნამდვილად გვაქვს გარკვეული სერიოზული რისკები. Პირველ რიგში ეს არის ესეთი გაძლიერებული ყოველდღიური ინტენსიური პროპაგანდა იმ შესახებ, რომ ბიოლოგიური იარაღს თითქოს ამზადებს უკრაინა და საქართველოს მათ შორის. ეხლა ნელა დაგვამატეს სომხეთის და ყაზახეთის, იმიტომ რომ მათი პოზიციები არ მოეწონათ რაღაცებში, ესეც ახალი შინაარსია, რომელიც შეემატა რუსულ კრემლისტურ მედიას, მაგრამ ნუ საქართველოსიც და უკრაინაშიც არის ორი ქვეყანა, რომელსაც ძირითადად აქცენტირებს. ეს ბიოლოგიური იარაღი თანაც არის განსაკუთრებული, მარტო რუსებს კლავს, ეს არის მთავარი შინაარსი, რომელსაც ისინი აფრცელებენ. რუსეთი ყოველთვის წინასწარ ამზადებს ხოლმე საკუთარი დანაშაულის ესეთი რუსა დანაშაულის ჩადენა და ამის გამომართლებელ არგუმენტაციას, რატომ მოხდა, რატომ იყო იძულებული ის რომ ეს დანაშაული ჩაედინა. ან პირიქით, როცა აპირებს რაიმე დანაშაულის ჩადენას, წინასწარ ის ვინმეს უნდა დაბრალდეს, ეს არ უნდა იყოს თავად რუსეთი. საინტერესოა თუ რუსულ მედია საშუალებებში რა ერთიანდება ყალბი ახალი ამბების სახელით, ანუ ისინი რას უწოდებენ ყალბ ახალ ამბებს, როდესაც ამზადებენ განსაკუთრებით ომის პერიოდში საინფორმაციო გამოშვებებს. Ესე იგი, ყველაფერი ის, რასაც აკეთებს რუსეთის მიღმა მედია, რომელსაც ჩვენ შეიძლება მოვიხმარდეთ, ჩნდება რუსულ არხებზეც და მედიაშიც, როგორც ყალბი ინფორმაცია. მასში არის გაერთიანებული ყველა დასავლური არხი, რომელიც თქვენ გაგიგონიათ ან არ გაგიგონიათ, როგორც ამერიკის შეერთებულ შტატებში, ისე ევროპის ქვეყნებში. Да и са Украинаში ძირითადად ახლა ქართულ არხებს არაჩვენებენ ისინი. Ხედავთ რომ უკრაინული მედია რომელიც პროაქტიულად მუშაობს და ყველაზე ადრედებს მომხდარ ამბებს, ანუ ყველა გარეთ არის გასული, ყველა თუკი სამი აქვს საშუალება რომ იმაუწებონ გაავრცელონ ინფორმაცია ყველა ადგილიდან აკეთებენ ამას. ამიტომ ვეღარ ხდება ინფორმაციის დასწრება რუსეთის მხრიდან და ისინი ახლა არიან ესეთი პასუხის რეჟიმში, რაც ძალიან კარგია, იმიტომ რომ მანამდე ჰიბრიდულში რუსეთი პირიქით გვიკეთებდა რომ ის გვასწრებდა რაღაცა სიყალბეების გავრცელებას და შემდეგ დანარჩენი ცივილური სამყარო ასუხობდით ამას, საინფორმაციო პასუხი ჰქონდა, რომ აი ისინი რასაც ამობენ, ის არის ტყუილი. შეიძლება აგერ ერთ წუთში შენ უკვე ხედავდი ადგილიდან ლაიუმაუწებლობით ან რაღაცა ტიპის კონტენტის გავრცელებით უკრაინაში რა მოხდა. შემდეგ ეს გადმოიტანო, რა ვიცი, რაღაცა უკრაინის დროშას თავისი გადაადო და გითხრა, რომ არა, ეს პირიქით იდიქით მოხდა. ჩვენ დავიწყეთ ესეთი განახლებადი ნაწარმოების გაკეთებაც. ვინდა რატომ ტოვებს რუსულ მედიას, იმიტომ რომ არის გახმაურებული ფაქტები, მაგალითად ეხლა რაც მოხდა, ხო, რუსული არხის პირდაპირ ეთერში, როცა ტრაფარეთი მთავარი რედაქტორი ავსენაკოვას ამბავი, მაგრამ ეს არის ყოველს გახმაურებული ამბავი. ამ დროს არის პატარ-პატარა წვრილ-წვრილი ამბები, რომლებიც ხდება და რომელიც აჩვენებს, რომ იქაც მიმდინარეობს ძვრები. საინტერესოა, აი მიზეზად რას ასახელებენ ეს ჟურნალისტები, ახსენეთ რომ ტოვებენ მედია საშუალებებს და რამდენად იკვეთება ერთგვარად კავშირი რუსეთ-უკრაინის ომთან, ეს იქნება კითხვის ერთი ნაწილი და აქვე რაც შეეხება კონკრეტულად ახალ კანონს, რომელიც მარტის პირველ დღეებში ამოქმედდა და ეს რუსეთში თრუ ინფორმაციის გავრცელებისთვის ჟურნალისტებს 15 წლით თავისუფლების აღკვეთით ემუქრება. წასვლას რაც ხდება, აქ არის წასვლა, რა თქმა უნდა, ეს უკავშირდება უკრაინის მომლებს, ოღონდ ზოგი ამას ძალიან ესეთი მხატვრული ფორმით აკეთებს და ისე მიდის, ზოგი უბრალოდ მიდის ქვეყნიდან და არამხელს რომ მიდის და მეორე უგზავნის წერილებს ესეთი შემთხვევების ქონია. ზოგს უბრალოდ აკრობენ ეთერიდან, ხო, ძალიან რთული კანონია 15 წელი, ეს არის მაქსიმალური სასჯელი, რომელიც ამ კანონით შეიძლება ემუქრებოდეს ადამიანს, რომელიც გააპროტესტებს ომს, თუმცა არის უფრო ნაკლები სასჯელებიც, გააჩნიათ აქაც ისე პროპაგანდისტულად უყურებენ, თქვა ვისი დასჯარა დოზით ურჩევნიათ, გაშერამდად გახმაურებული ფაქტია, რომ როგორც შიდა მოხმარებაში არ გამოიწვიოს ამან კიდევ უფრო დიდი პროტესტი, ისე გარეთაც რაღაცა გქონდეთ პროპაგანდისტვის სათქმელი, გააჩერეს ცნობილმა
მედია საშუალებებმა, როგორიც არის ეფომასკვი, რომელიც თავისი ესე რა პლადესი არ იყო, რომ დირექტორებმა წამყვანებმა ისურვეს მისი გაჩერება, არა, უფრო დირექტორთა საბჭოს მიერ იყო მიღებული გადაწყვეტილება ჩვენი ინფორმაციით, რასაც დიდად არ ეთანხმებოდა მთელი გუნდი მათ უნდათ მუშაობის გაგრძელება და მეორე ეს იყო დოჟი, რომელიც მიგრირდა ზოგადად რუსეთიდანაც ტილობს თავისი საქმიანობის მუშაობს თავისი საქმიანობის განახლებაზე, მაგრამ რუსეთში დარჩნენ მაგალითად ბლოგერები, დარჩნენ დამოუკიდებელი ჟურნალისტების ნაწილი, რომელიც მიუხედავად ამ ხარისა მაინც ტილობენ მუშაობის გაგრძელებას, უბრალოდ ასევე აგრძელებს მუშაობას მედუზა, რომელიც ძალიან საინტერესო გამოცემაა, შეიძლება მის ტერმინოლოგიას ხშირად არ ეთანხმებოდა, მაგრამ არ შეიძლება დაუკარგო გაბედულობა, რომელიც ამ გამოცემას გააჩნია, ასევე ნოვაია გაზეტა, რომელიც ტილობს იქ მუშაობას, და ასე შემდეგ. დარჩნენ გარკვეულწილად რედაქციები, მეცაც კეთვით ბოლო ინფორმაციებით კრემლის ტური პროპაგანდისტების წუხარი მის თაობაზე, რომ რუსეთის სახელმწიფო მოსკოვის MGU-ში მოკლედ მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტში ლექციებზე ფეიქ ნიუსების მაგალითებად მოაქვთ უკვე კრემლის ტური მაუწყებლები და ამაზე არიან გაგიჟებულები, უკვე საწავიდან აღარ იციან. მე მაგალითად მახსოვს, როგორი იყო საბჭოთა პროპაგანდა, იმიტომ რომ მაგალითად ბებიაჩემისგან ჰქონია წიგნები, რომ გადავშლი რა სახკომის რაღაცა ბეჭედი ჰქონდა და ეწერა, რომ აი ამას რო წაიკითხავ, შეიძლება შენთვის მავნე იყოს. ამ დროს ყველაზე თავისუფალი შინაარსები იყო ამ წიგნში. მინახავს ესეთი დაჭრილი ფილმები, ხო, ბევრი ეხაც შეგვიძლია გადავხედოთ კინოს ისტორიას, როგორ იყოფა, მაგრამ ჩვენ ახალ ლაივში ვუყურებთ რეალურად, როგორ მუშაობს ცენზურა, როცა ხედავთ სტატიებს, სადაც არის სიტყვა ომი გამქრალი, ესე სამწერტილებია ომზე საუბრის დროს. აი მთელი კრიტიკულ შინაარსებს, ინტერვიუებს იღებენ ბლოგერები და კრიტიკულ შინაარსებს ადევს ტუ, ესე ტუ გესმის მხოლოდ. მაგრამ ხვდები იქ ადამიანი რას ლაპარაკობს. დიდი მადლობა ნათია, ძალიან ვრცელი და ინფორმაციული მიმოხილვისთვის. წარმატებებს გესურვებ. თქვენ მადლობა. ნახვამდის.